გამარჯობა მეგობრებო, მე მარიამი ვარ. დღეს ვიმყოფები სუფთა სახლთან ერთად და უნდა გესაუბროთ იმაზე, რაც ყველას ძალიან გიყვართ ზაფხულის საჭირო პროდუქტებზე. ზაფხულის დასრულებამდე დიდი დრო არ დარჩა, მაგრამ ჯანსაღი და ბზინვარე კანის შესანარჩუნებლად სწორი რუტინის შექმნა არასოდისაა გვიანი. ამაში კი სუფთა სახლი დაგეხმარებათ და ერთად გაგაცნობთ ზაფხულის რჩეულ პროდუქტებს. საზაფხულო პროდუქტების სრულ ასორტიმენტს გთავაზობთ ბაზარზე ერთ-ერთი ყველაზე გამორჩეული ესპანური ბრენდი ბაბარია, რომელიც ცნობილია როგორც პროდუქტების ეფექტურობით, ისე ეკომეგობრული სამუშაო პრაქტიკებით და მოდით დღეს ერთად გამოვცადოთ რამდენიმე პროდუქტი. მზისგან დაცვა მხოლოდ დამწვრობის თავიდან არიდება არ არის, ის გვიცავს ნაადრევი დაბერების, ლაქებისა და კანის დაზიანებისგან. ამიტომ აუცილებელია სრული ზრუნვა მზეზე გასვლამდე, მზეზე ყოფნისას და მზის შემდეგ. დავიწყოთ სახის ყოველდღიური დაცვით. ბაბარიას ეს სახის კრემი ფოტო H 360, რომელიც გულისხმობს ულტრაიისფერი სხივებით კანის დაბერების თავიდან აცილებას და 360 გრადუსიან სრულყოფილ დაცვას. შეიცავს B3 ვიტამინს, რაც გიცავთ მზისა და ინფრაწითელი სხივებისგან, ამცირებს ლაქებსა და ნაოჭებს. მისი მსუბუქი უცხიმო ტექსტურა იდეალურია ყოველდღიური გამოყენებისთვის, წაისვით სახეზე რბილი მასაჟით, სანამ მთლიანად შეიწოვება. აუცილებლად გაამეორეთ წასმა ხანგრძლივი მზის ზემოქმედების შემთხვევაში. მზის ქვეშ სხეულს მაღალი დონის დაცვა სჭირდება. ალბათ ხშირად გსმენიათ ტერმინები, როგორიცაა UVA და UVB. აუცილებელია ვიცოდეთ, რომ UVA გულისხმობს მზის გამოსხივების იმ ნაწილს, რომელიც კანში ღრმად აღწევს და იწვევს ნაოჭებს, ელასტიურობის დაკარგვასა და კანის ნაადრევ დაბერებას. UVB სხივები კი კანის ზედაპირზე მოქმედებს და მზის დამწვრობასა და კანის კიბოს განვითარების რისკს ზრდის. ეს მშრალი ზეთი კი ამ ყველაფრისგან გიცავთ. ხოლო გარუჯვის აქსელერატორი გეხმარებათ ლამაზი ხანგრძლივი რუჯის უსაფრთხოდ მიღებაში ქოქოსის ზეთისა და ალოე ვერას წყალობით. ის ღრმად ატენიანებს კანს. მყისიერად შეიწოვს და რაც მთავარია ვეგანურია. ინტენსიური ოქროსფერი რუჯის მოყვარულებისთვის კი ბაბარია გთავაზობთ გარუჯვის ამ გელს. ქოქოსის ზეთი მას არა მხოლოდ საოცარ სურნელს ანიჭებს, არამედ მოქმედებს როგორც რუჯის ბუნებრივი აქსელერატორი. ის წყალგამძლეა და ინტენსიურად ატენიანებს კანს, რაც მას სანაპიროსთვის იდეალურ პარტნიორად აქცევს. მზეზე გატარებული დღის შემდეგ კანს აუცილებლად სჭირდება აღდგენა, რადგან სიცხე ზედა მზეზე დიდხანს ყოფნა ძალიან აშრობს კანს, იკარგება ბუნებრივი ტენიანობა და ცხიმოვანი ბარიერი. ამისთვის არსებობს After Sun ბალზამი. ალოე ვერა ღრმად ატენიანებს, გვირილა კი ხსნის გაღიზიანებას. შედეგად თავიდან ირიდებთ კანის აქერცვლასა და ინარჩუნებთ ლამაზ ერთგვაროვან რუჯს. აი სრულყოფილი საზაფხულო რუტინა, სახის დაცვა, ტანის ზეთი, გარუჯვის გელი და აღმდგენი ბალზამი. ყველა ამ ვეგანურ პროდუქტს სუფთა სახლის ქსელში აღმოაჩენთ. გამოსცადეთ პროდუქტები საკუთარ სხეულზე, დაგვიწერეთ რომელია თქვენი ფავორიტი და გაგვიზიარეთ შთაბეჭდილებები. მოიწონეთ ეს ვიდეო, არხი კი გამოიწერეთ.